ზოგჯერ ცხოვრება უბრალოდ გვამოწმებს, გვაჩერებს, გვაშორებს ძველს და გვაშინებს ახლით. მაგრამ ეს დღეები, ეს უფერული, უღიმღამო, ერთმანეთის მსგავსი დღეები, სულაც არ ნიშნავს გზის დასასრულს. პირიქით, ეს ნიშნავს, რომ შენში იწყება ცვლილებები, რომლებსაც შენ ჯერ ვერ ამჩნევ. გაიხსენე, რომ ნათელი დღეები ხმაურით და ხმამაღალი განცხადებებით კი არ მოდის, არამედ იმის გაბედვით, რომ კიდევ ერთხელ ადგე ფეხზე. შენ უკვე ბევრჯერ გადალახე ის, რაც თავიდან გეგონა, რომ შეგაჩერებდა. ახლა უკვე შენთან არის ძალა, რომელიც კიდევ ბევრჯერ გაგიცავს. და რაც მთავარია, ჯერ კიდევ სუფთაა შენი ცხოვრების წიგნის ის ფურცლები, სადაც უნდა ჩაიწეროს ყველაზე კარგი და საუკეთესო მოვლენები შენს ცხოვრებაში. გააგრძელე ცხოვრება. ზოგჯერ ერთი პატარა ნაბიჯიც საკმარისია, რომ ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვალოს შენს ცხოვრებაში. ნუ შეჩერდები ამ ნაბიჯის გადადგმის წინ და ნუ ჩამოუშვებ ხელებს. შენ ყველაფერს შეძლებ. იმედს ნუ დაელოდები. თვითონ შეუქმენი ამ იმედს ადგილი შენს გულში. დანარჩენს ცხოვრება მიხედავს. სიკეთეს და ბედნიერებას გისურვებთ, ჩემო ადამიანებო..